იო. დაგანახეთ მაინც. მოკლედ, გიერთდებით პირდაპირ ABHARN-იდან, სადაც ამ წამს დასრულდა ცერემონიალური აწონვები. ყველაფერმა ძალიან კარგად შეიარა, ჩემი აზრით. ნახეთ პროსტა, ანუ რუგზაკის ზომა. მოკლედ, ხო, ძალიან საინტერესო საღამო გამოდგა, ვნახეთ პირისპირ დგომები, ხვალინდელი ბრძოლების წინ უკვე საინტერესო იყო ის, რომ რაღაც მომენტში მთავარ სცენაზე პედი პიმბლეტი და ილია თოფურიაც ერთმანეთისგან სულ რამდენიმე მეტრის დაშორებაზე აღმოჩნდნენ, მაგრამ ნუ ცხადია, მანდ იმდენი დაცვა იყო, რომ არაფერი მომხდარა, მაგრამ ნუ ისეთი დამაინტრიგებელი მომენტი კი შეიქმნა. მაგრამ, ნუ, ხვალ კიდევ უფრო დამაინტრიგებელი მომენტები გველის, კიდევ უფრო საინტერესო დღე და საპასუხისმგებლო დღე გველის. დიდი ბრძოლებია. რა თქმა უნდა, ვქომაგობთ ალექსანდრე თოფურიას მთელი გულითა და სულით და მოუთმელად თუ როგორ განვითარდება მოვლენები მთავარ და თანამთავარ ბრძოლაშიც. დღეისთვის ალბათ სულ ეს იყო, რის თქმა მინდოდა თქვენთვის და.